მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით არის გარკვეული ცვლილებები მინისტრთა კაბინეტში. ვიცე-პრემიერი ბატონი კახა კალაძე საარჩევნო სიით, ხოლო სოფლის მეურნეობის მინისტრი მაჟორიტარული წესით იყრიან კენჭს მომავალ არჩევნებში. ეს მინდა წარმოგიდგინოთ სოფლის მეურნეობისა და ენერგეტიკის მინისტრები. ამ პოსტებს ჩაიბარებენ ლევან დავითაშვილი და ილია ელოშვილი. მათ საზოგადოება ძალიან კარგად იცნობს. ისინი მინისტრის მოადგილის პოსტზე მუშაობდნენ დღემდე. ლევან დავითაშვილს 2 წელია უკავია სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის პოსტი, ხოლო მანამდე ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის პოზიციას იკავებდა. ლევანი არის პროფესიით ეკონომისტი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და მილანის პოლიტექნიკური უნივერსიტეტის მენეჯმენტის სკოლის საერთაშორისო ბიზნესის მართვის მაგისტრი. ლევანს აქვს არასამთავრობო სექტორში, საერთაშორისო ორგანიზაციებსა და კერძო სექტორში მუშაობის დიდი გამოცდილება. წლების განმავლობაში მუშაობდა აგრარული დარგის განვითარებისათვის USAID-ის პროექტის ფარგლებში და ასევე იყო მსოფლიო ბანკის ბიზნეს კონსულტანტი. უნდა თქვა აუცილებლად, რომ ლევანთან არის დაკავშირებული ღვინის ექსპორტის კუთხით ბევრი წარმატება უკანასკნელი წლების განმავლობაში და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ მას წარვადგენ მინისტრის პოსტზე სოფლის მეურნეობაში, რომელიც გახლავთ ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი უმთავრესი დარგი. ბატონი ილია ელოშვილი 2012 წლიდან ენერგეტიკის მინისტრის პირველი მოადგილეა. განათლება მიღებული აქვს საქართველოს, ამერიკის შეერთებული შტატების, ლუქსემბურგის და ჰოლანდიის წამყვან უმაღლეს სასწავლებლებში. ილიას ენერგეტიკის სფეროში საქმიანობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. იგი წამყვან პოზიციებზე მუშაობდა არაერთ კერძო კომპანიაში, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებში, ამერიკის განვითარების საერთაშორისო სააგენტოს, USAID-ის და ფონდის 1000 წლეულის გამოწვევა საქართველოში. პროგრამების ფარგლებში მას აქვს მიღებული ძალიან კარგი გამოცდილება. და მინდა ვთქვა, რომ ილია არის ნამდვილად გამორჩეული ადამიანი, ასევე და ორივე მათგანი, ლევანიც და ილიაც, არიან პიროვნული თვისებებით ძალიან გამორჩეული ადამიანები და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთ პროფესიონალებს და ასეთ ღირსეულ ადამიანებს წარვადგენ ამ ორ ძალიან მნიშვნელოვან პოსტზე. მინდა უსურვო მათ წარმატებები და ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო მინისტრებს, რომლებიც ჩაერთნენ დღეს საარჩევნო პროცესში. ორივე მათგანს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი წარმატებით გაართვენენ თავს ამ ამოცანებს. დიდი მადლობა. ბატონი დავით კირვალიძე არის ძალიან მაღალი რანგის პროფესიონალი. მე რა თქმა უნდა მქონდა მასთან საუბარი შესაძლო მისი მინისტრთა კაბინეტში დაბრუნების თაობაზე. ბატონ დავითს აქვს დღეს უკავია ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო პოზიცია. CNFA არის ასეთი საერთაშორისო ორგანიზაცია, CNFA-ის ბორდის წევრია და მას აქვს დღეს კონკრეტული მიმართულებები ჩაბარებული და ამ მიმართულებებიდან მისი გამოსვლა დღეს რთულია. რაც შეეხება ჩვენს მომავალ თანამშრომლობას, მე მას შევთავაზე, რომ მას დაეკავებინა სოფლის მეურნეობისა და ურალური, ანუ სოფლის განვითარების მიმართულებით მთავრობის, თუმცა პრემიერ-მინისტრის მრჩევლის პოზიცია და არ არის გამორიცხული, რომ მან ამ მიმართულებით გარკვეული თანამშრომლობა გაგვიწიოს და რჩევები მიცეს მთავრობას ამ მიმართულებით. ასე რომ დავითი არის ნამდვილად ძალიან კარგი ადამიანი და ჩვენ აუცილებლად გვექნება პარტნიორობა ამა თუ იმ ფორმით, მაგრამ დღეს მისი მთავრობაში შემოსვლა, მისი დღევანდელი ამოცანებიდან გამომდინარე, არ არის შესაძლებელი. სიერ-ნაკოშერ კიკოს რატომ არ არის მაჟორიტარული მოსნაური
Tiah, ჩვენ ასეთი გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ მაჟორიტარები ყოფილიყვნენ სის ქვედა ეშელონებში. გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ ერთი ჩვენ ვართ დარწმუნებული მათ გამარჯვებაში. მინდა რომ ჩვენს ამორჩეველს ჰქონდეს ბოლომდე მოტივაცია, რომ მათ არ აქვს დაზღვეული ადგილები პროპორციული სიით. Და ასევე მეორე ტურის პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ამორჩეველმა იცოდეს, რომ მან აუცილებლად უნდა იაქტიუროს ბოლომდე და შესაძლოა გარკვეულ ოლქებში იყოს მეორე ტურები და გვინდა რომ ბოლომდე დაუტოვოთ მოტივაცია ჩვენს ამორჩეველს, რომ აქტიურად მივიდნენ და დაუჭირონ მხარი იმ ადამიანს, რომელსაც ისინი მხარს უჭერენ. ასევე მინდა ვთქვა, რომ ახალი სახეებიდან, რომლებიც ჩვენ საგურამოში წარმოადგენთ, გარკვეული ნაწილი მათი მოხდა სის წამყვან ათეულში. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ პირველი 11, ნუ თუ არ ჩავთვლით ჩემს კანდიდატურას და ბატონი კახა კალაძის, ესენი არიან ახალი სახეები, ანუ საგურამოში წარდგენილი ახალი წევრები ჩვენი გუნდის. ნაწილი მათგანი, ვინაიდან ჩვენ გამოვარჩიეთ ამ ასე ვთქვათ ახალი გუნდის წევრებიდან, ის რამდენიმე წევრი, რომელსაც ჰქონდა განსაკუთრებით მაღალი პოტენციალი მაჟორიტარული ოლქების მიმართულებით, ისინი დასახელებული არიან მაჟორიტარად. და ვინაიდან ჩვენ მივიღეთ ეს პრინციპი, რომ მაჟორიტარები არ უნდა ყოფილიყვნენ სის ათეულში, მათ მოუწიათ ყველა მაჟორიტართან ერთად, ბუნებრივია, ალფავიტის მიხედვით არიან ისინი სის ქვედა ეშელონებში. თუმცა ასე რომ არ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ის საგურამოს ახალი წევრები ყველანი იქნებოდნენ სის წამყვან ადგილებზე, ვინაიდან ეს პრინციპიც პოლიცსაბჭოს მიერ იქნა გაზიარებული, რომ მათ მისცემოდათ აი ეს ასპარეზი და აი ესე პრინციპზე შევთანხმდით მთლიანად მთელი პოლიტიკური გუნდი. ეს იყო ჩვენი გუნდის გადაწყვეტილება.